39 500 რაღაც ფოლოვერი არის უკვე ჩემს არხზე და მადლობა ყველა თქვენგანს. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, მავიწყდება ხოლმე მადლობების გადახდა და მთელი გულით გემადლიერებით ხოლმე და 40 000 გამომწერზე თქვენ აირჩიეთ რა გინდათ ჩემგან საჩუქრად. არ ვიცი, გინდათ იყოს მასტერ-კლასი რაღაც თემებთან დაკავშირებით, ფასდაკლება კონსულტაციებზე 50%-იანი. არ ვიცი, აი რამე აირჩიეთ რა გინდათ რომ გაჩუქოთ, როცა 50 000 გამომწერი მეყოლება და ველოდები თქვენს პასუხებს კომენტარებში. და მოდი ვნახოთ ეხლა საჯარო გაშლას სახელწოდებით რა აშინებს თქვენში თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს. აი აშინებს თქვენი გიჟური, ცეცხლოვანი ენერგიები, რომელიც მუდმივად არის აი ექშენში, აი მუდმივად აი რაღაცა აი ქაოსში და აი მუდმივად აძლევს საშუალებას, რომ არ იყოს მოტონებული თქვენი სამართლიანი ბუნება, რომელიც აი მუდმივად არის ქაოსში და ქარცეცხლში და ატარებთ რენტგენივით მის ყველა ემოციებს და აშინებს თქვენში თქვენივე სიყვარული, რომელსაც შეუძლია როგორც დაწვას, ისე გადაბუგოს, ისე გადმობუგოს, ისე გაანადგუროს და მთელი ქვეყანა ფეხქვეშ მიურთხოს, ოღონდ სამართლიანად.